დედაოს მეგობარი, დედაოს სულიერი შვილი. დედი, ეხლა ერთ კაცს უნდა გალაპარაკო მე შენ და აბა თუ იცნობ და მალაპარაკებს. ლევან, სადა ხართ მეთქი? რესტორანში ხმაჩი. ლაშა მიეცი ლაშას ტელეფონი. რომე რესტორანში ხართ? მეუთხარი მოვდივარ ეხლა. მამამისის შვილია. მეუთხარი ეს დაძმა ყავს? ორი დამყავს კი. ისინი ძღერია? ზოგადად ჩვენ ოჯახში ყველა მღერის, დედაოც მღერის არა ჩვეულებრივად, ჩემი შვილი და შვილიშვილებიც მღერიან გადასარევად. იქ მოხერხოთ და დედაოს სურვილის თუ ექნება ჩავწერ. ნეტა ჩემთან მოგბრძანდეთ, დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებს ყველა. კარგი იქნება. ძალიან დიდი მადლობა, მართლა. ძალიან დიდი მადლობა, დანდეული რამეს შეგვიძლია ველაპარაკოთ ჩვენ და ამიტომ კიდე ხშირად დაგვადიჯებ. და კიდე თუ შეიძლება რომ ერთი სიმღერა კიდევ რო გვიმღეროთ. რას გვიმღერებთ? ეხლა ვიმღერებ ბაიათს. ბაიათს. ურმესი მადლობა. სტუმრობარი კულტურისათვის. საკარგი. ძალიან მაგრადებს. ისე ერთ სიტყვის სანამ სიმღერას დავიწყებ. ბევრი უკრავს თბილისში. საქართველოში. დუდუგზე ბევრი უკრავს საქართველოში ძალიან, მაგრამ აი ასეთი კლასიკური შესრულება დუდუგის ძალიან იშვიათია. უკრავენ რაღაცნაირ დუდუგს, რომელიც ის არ არის, რაც უნდა იყოს და აი ეს ჯგუფი სწორედ ის არის, რაც დუდუგს უხდება. კი ბატონო, სულ მაგას ვამბობ, რაც დუდუგის ფენომენი მოიაზრებს, შეიცავს და მოიცავს და ასე შემდეგ. მე ამ ჯგუფის ძალიან ბედნიერი ვარ ამათთან ერთად ურთიერთობის მადლობელი ვარ და მოხარული ვარ. ასევე მეც მეგობრებთან მიამაყებ ყოველთვის. Udesat gitke Tgbilat gzguli Shenedamit pobi
შენი ერთგული შენზეთ მლოცველი შენი ჩრდილი შენთვის სტირი შენ შემოგელე შენი ჭირიმე შენი ჩრდილი ვარ შენთვის სტირი ბრავო. აიმე, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ამ სიამოვნებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. დავდუმდით და რაღაცნაირად. გელოდებით ამ საერთაშორისო ადამიანებს ხშირად ჩვენთან. კიდევ ერთხელ, კი ბატონო. დილამშვიდობის. აიმე რა კარგი. რაღაცნაირად სხვაგან აღმოჩნდით. აი ეს მართლა სხვაგან აღმოჩნდით და მართლა ძალიან დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივ ადამიანებს ამ ხელა და ამ სიამოვნებისთვის. გავაგრძელოთ პოსტალიონი.